სამოქალაქო კლუბის წევრები 2014 წლის იმედის გმირს მინდია შაინძეს შეხვდნენ. ახალგაზრდებმა სპორტსმენის შესახებ მომზადებული დოკუმენტური ფილმი და სიუჟეტი ნახეს. ასევე ისაუბრეს ჯანსაღის ცხოვრების წესზე. გარდა ამისა, სპორტსმენმა შეხვედრის მონაწილეებს საკუთარი მიღწევებიც გააცნო. შეხვედრა სამოქალაქო განათლების პროგრამის მომავალი თაობა ფარგლებში გაიმართა, რომელიც USAID-ისა და PH International-ის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. პროგრამა სამცხე-ჯავახეთში ახალციხის ახალგაზრდული ცენტრი ახორციელებს. ცენტრის ხელმძღვანელის თქმით, პროექტის მიზანს საინტერესო ადამიანებთან შეხვედრა და მათი ცხოვრების წესის გაცნობა წარმოადგენს. მაკას უდაძის განმარტებით მინდია შაინძე მათთვის ორმაგად საინტერესოა, რადგან იგი წლების წინ ახალგაზრდული ცენტრის წევრი იყო. შეგახსენებთ, რომ სპორტსმენმა იმედის გმირი 2014-ის ტიტული 14 ფინალისტს შორის მოიპოვა. იგი ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ ზანავში ახალგაზრდებს თავისუფალი სტილით ჭიდაობაში უფასო დავარჯიშებს. გარდა ამისა, შაინძე მათ სასკოლო საგნების მომზადებაშიც უსასყიდლოდ ეხმარება. Ჩვენ კიდევ ერთხელ გვინდა ახალგაზრდებს დავაფიქროთ საკუთარი ცხოვრების წესზე, როგორ ხარ ჯამი საკუთარი ცხოვრებაში თავისუფალ დროს და როგორ გვინდა მიუთითოთ, რომ რა არის შესაძლებელი და რა შეიძლება მათ მიაღწიონ სწორი ცხოვრების წესით და ჯანსაღი ცხოვრების წესით. შანსი არის იმისა, რომ ყველა შეიძლება გმირი ვერ გახდეს, მაგრამ ყველა იყოს ღირსეული ადამიანი. მე ჩემი ხედიდან რა გამოცდილებაც მაქვს და ამ მინიმალურ დროში რა გამოცდილებაც მიიღო, ვეცდები რომ გაუზიარო ამ ადამიანებს, ვეცდები რომ თუ ინვეს რაიმე პრობლემა აქვს, რამე ჩემზეა დავეხმარო, დავეხმარები. გვერდში დგომის მხრივაც მაქსიმალურად გვერდში დაუდგები.